საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული მედიის კვლევის შედეგები წარმოადგინა. ანგარიში ნათქვამია, რომ ბოლო თვეების განმავლობაში რეგიონში მომუშავე ჟურნალისტების მიმართ დაშინებისა და დევნის არაერთი ფაქტი განხორციელდა, რასაც შესაბამისი ორგანოების მხრიდან ეფექტური გამოძიება არ მოჰყოლია. კვლევებით ასევე ფიქსირდება ფაქტები, როდესაც რეპორტაჟის მომზადებისას კორესპონდენტს ემუქრებიან და ხელს უშლიან ფირზე აღბეჭდოს მომხდარი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებულმა მოკვლევამ ხელისუფლების მხრიდან რეგიონული ჟურნალისტებისთვის საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის შეზღუდვაც დააფიქსირა. ანგარიშის პრეზენტაციას რეგიონულ ჟურნალისტებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და სახალხო დამცველი დაესწრო. ჩვენ შევისწავლეთ ის პრობლემები, რომელიც რეგიონში აქვს მედიას. ჟურნალისტებზე ზეწოლა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომელსაც ჩვენ ვხედავთ საქართველოში. ზოგ შემთხვევაში ჟურნალისტი არის ნაცემი ან შეურაცხყოფილი, თუმცა ამას არ მოჰყვება სათანადო გამოძიება შესაბამისი ორგანოების მხრიდან. ადამიანები, რომლებიც ჟურნალისტების წინააღმდეგ ჩადიან დანაშაულს, არ არიან დასჯილნი. საქართველოში პოლიტიკურად აქტიური პერიოდია, შეხვედრები არის რეგიონებში, არაერთი ჟურნალისტი ცდილობს მოიპოვოს ინფორმაცია. შეიძლება ეს გარკვეულწილად ამასაც დაუკავშიროთ, თუმცა ჩვენ გვაქვს შეხება იმ სისტემურ პრობლემებთან, რომლებზეც მე საუბრობ უკვე რამდენიმე წელია. ეს ეხება გამოძიების არაეფექტურობას, ასევე ზოგადად რეგიონებში ჟურნალისტების პრობლემებს. როგორც წესი, ადგილობრივი თანამდებობის პირები თავს იკავებენ ადგილობრივ მედიასთან კომუნიკაციისგან და არ აქვთ, როგორც წესი, ხშირად დგება ეს პრობლემა, რომ უჭირთ ძალიან კომენტარების მიღება ინფორმაციის მოპოვება.